თქვენ ბატონო მესარიო, თუნდაც მე მევილა, მაგრამ არ არავშავს. გამარჯობით ქართველებო, ქრისტესთვის, ზვიადისთვის და საქართველოსთვის. ბატონმა გიორგიმ თითქმის დედალურად გითხრა, რაც მოხდა 2 სექტემბერს. 2 სექტემბრამდე ამზადებდა ჭანტურია და ის დივერსიული რაზმი, ასე უწოდოთ, ბატონო, აი ამ იდეოლოგიურ ომს ზვიად გამსახურდეას წინააღმდეგ. გახსოვთ თქვენ 24 რეზოლუცია, რომელიც მათ ასევე კაშიების, უდავების, ხაინდრავების და ზურაბიშვილების მეშვეობით გაავრცელეს თელ სოფლიოში და მიიღეს ეგრეთ წოდებული 24 რეზოლუცია. პრაგის რეზოლუცია, ხა, ამის დამადასტურებლად მე რო ეს დაედასტურებინათ, რომ ნამდვილად ზვიადი ასეთი იყო, მათ მოაწყვეს აქ ინსცენირებული ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, მიტინგის დარბევა. ამის შემდეგ რამოდენიმე ბრჭყალებში საოკუპაციო რეჟიმმა რამდენჯერმე იცვალა ფერი, სხვადასხვა ხელისუფლება მოვიდა, მაგრამ არავის არ გამოუძებია ეს საკითხი. იმიტომ რომ თუ ეს დანაშაული იყო და ამის გამო გადავატრიალეთ ჩვენ ეს ქვეყანა, მაშინ რატო არ დაისაჯა ის ხალხი? ან პირიქით რატო არ ხდება, ხო? რატო არის რომ დღესაც გრძელდება სრული სიყრვე ამ? რა მინდა გითხრათ, მე მინდა ცოტა უფრო შორს წავიდე და ვთქვა, რომ 2 სექტემბერი არის სიმბოლო საქართველოსი ღალატის დაწყებისა. 2 სექტემბრის პრეცედენტი და 2 სექტემბერი უწოდოთ ასე, დღეს გრძელდება საქართველოსი ყველგან. ასევე ეროვნული ნიღბით საქართველოსი დღეს ძალიან ბევრი თვითონ ორგანიზაციები, პარტიები არსებობენ, რომლებიც ხან საითმიერეკებიან ამ ხალხს, ხან საითმიერეკებიან და ეს ხალხი არის დაბნეული. როგორც მაშინაც ზურდა დაბნევა და ეს მათ გარკვეულწილად შეძლეს. დღესაც გრძელდება ეს დამოკიდებულება, ამიტომ ჩვენ იძულებული ვართ, ასე ვთქვათ, კაი გაგებით იძულებული, ეს მოვალეობაა ჩვენი, რომ დავასახელოთ ის ხალხი, ვინც უშლის ამ ქვეყანაში არა გაერთიანებას, არამედ ერთად გომას. გაერთიანება სხვა რამეა, გაერთიანება ამ ხალხს არ ჭირდება, იმიტომ რომ ვისაც თავის ქვეყანა უყვარს, ის თავისთავად გაერთიანებულია თავის, ასე ვთქვათ, პატრიოტულ ძალასთან. მაგრამ ერთად გომისთვის საჭიროა რა? ამიტომ დღევანდელი საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური ორგანიზაციები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ მოსახლეობას არ უთხრან სწორი სიტყვა, სწორი გზა არაჩვენონ. ხო, აი რაც ბატონმა გიორგიმ ბრძანა, სანამ ეს ხალხი არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ დაფაზე მონაწილეობენ და დაუჯელად აგრძელებენ თავის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ მოღვაწეობას, მანამდე იქნება ასეთი გაუგებრობები, მანამდე ერი ერთად ვერ დადგება. იმიტომ ესენი ყოველთვის შეძლებენ იმ წუთას, გამოშტებიან იქ, სადაც არავინ არ ელოდება და ჩააგდებენ ზუსტად იმ მარცვალს, რომელიც მე საკმაოდ განხეთქილების მარცვალად ხდება ხოლმე. ამიტომ ჩვენ დაგვიტოვა ზვიად გამსახურდიამ, რომ არ გქონდეს ბევრი, ასე ვთქვათ, სამარჩიელო საკითხავი, ყველა ის ფორმულა როგორ უნდა გადავრჩეთ და როგორ უნდა დავდგეთ ერთად, ერთმანეთთან, ერთი-ერთის გვერდზე. ამისთვის არის კიდევ ერთხელ და მრავალჯერ მთავარი პირობა ის ხალხი, ვინც პუჩი მოაწყო ამ ქვეყანაში, ვინც ხელი შეუწყო საქართველოს ოკუპაციას, ანექსიას, ვინც ხელი შეუწყო ამ ქვეყნის ტერიტორიული ღვევას, ტერიტორიულების გადაცემას, არა მარტო მე არ გულისხმობ აფხაზეთს, სამაჩაბლოს და იმ სხვადასხვა ტერიტორიებს, არამედ თვითონ შიგნით პილიში, კახეთში, სადაც იყიდება ყველაფერი, იცით ალბათ თქვენ ოქროსი, აბარა მთელი ნომენკლატურის ხელში, ეს ნომენკლატურა, რომელმაც ზვიად გამსახურდიას მოუწყო, მაშინ გადატრიალება. რა თქმა უნდა, ნომენკლატურას არ გააჩნდა იმისი ძალა, არც ავტომატები, არც ტანკები, არც არანაირი, არამედ მათ რუსეთის ჯარის მეშვეობით და, ასე ვთქვათ, დასავლეთში იმ დროს მოკალათებული პოლიტიკური წარმომადგენლების მეშვეობით მოახერხეს
ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების ჩამოგდება. თუმცა ამის მერე ზვიად გამსახურდიამ დასავლეთ საქართველოში შეძლო ისევ აღედგინა კანონიერი ხელისუფლება. მაშინ უკვე პირდაპირ გამოჩნდა თუ აქ თბილისში არჩანდა 2 სექტემბრის ავტორები რასაკეთებდნენ და ვისი ხელით იბრძოდნენ. დასავლეთ საქართველოში უკვე როდესაც ბალტინის ჯარი შემოვიდა ჩემოკარგებო, იქ უკვე აშკარად გამოჩნდა ვინ ვის მხარეს იდგა. მე ასევე არ შემიძლია არ ვახსენო, როდესაც ბატონმა გიორგიმ ბრძანა 2 სექტემბერი ლანჩავა. ის ლანჩავა, რომელიც მაშინ იყო ვითომ დამნაშავე, ისინი როგორც ამბობდნენ, რომ ლანჩავა იყო მაშინ სპეცრაზმის უფროსი და მან დაუშინა მომიტინგეებს, ეს თქვია. შემამაცხონებულებო თქვენა, იმის მერე ლანჩავა იყო თქვენი მთავარი კომენდანტი თბილისის და არც ერთ არ წამოგიძახებიათ და არათვა არ გითქვიათ, რომ შელანჩავა იქ რო ტყვია გვესროლე ჩვენ. ეხლა რატო ხართ აქ? და რატო ხარ ამ თანამდებობაზე? უფრო მეტიც მერე იცით ალბათ ლანჩავამ სად გამოიჩინა თავი ყველაზე უკეთ წყალებში 2 თებერვალს, როდესაც მან თბილისის ცენტრში თემურლენგს არ უქნია ესეთი ხალხი ქუჩა-ქუჩა დახოჩა, პადიეს-პადიეს ხოცავდა. გამიგეთ, ბეტერიდან ესრო და ხალხს ტყვიას. მე მგონია ამის გამო ის არ დაიჯინა, უფრო მეტი ლამის ორდენი მისცეს. და ასე ვთქვათ, მაშინ იყო საკმაოდ ასე ვთქვათ ბჭყალებში წარმატებული პუჩისტი. წარმატებული ასე ვთქვათ შშს-ს სპეცრაზმელი. რატო? აი დღეს რატო არ ხდება ბატონებო იგივე საქმეებზე სისხლის სამართლის აღძვრა, ხო? აი თუ თქვენ ასე ვთქვათ რევოლუცია მოაწყვეთ და ხართ რევოლუციონერები. აგერ სომხეთშიც მოხდა რევოლუცია ბატონებო, მაგრამ სომხეთში იქ უბრალოდ მიტინგი რო დაარბია წინა პრეზიდენტმა, ისიც კი წაშვეს ხალხო. დაარბია, კი არ დაუხოცია, დაარბია. კოჩარიანი. ხო? დიდი განსხვავებაა დახოცვას და დარბევას შორის. ჩემო კარგებო, დარბევის მეტი არაფერი გიკეთებიათ ღებრიშვილთან ერთად ამდენი წლის განმავლობაში. დღესაც იგივე საგძეთ, მაგრამ აი რომ მოგწყინდა თქვენ ეს დარბევები და რო არ გაწყობდათ, ამიტომ ისევ 2 სექტემბრის სინდრომი ჩათესეთ ეროვნულ მოძრაობის ბაში და ეს ხალხი გათიშეთ და გაყარეთ. რა თქმა უნდა, დღეს 90% პრესის, ტელევიზიის არის თქვენს ხელში და თქვენივე ხალხი ზის იქა, ყველა იძახის უსამართლობას სააკაშვილის, უსამართლობას ივანიშვილის, უსამართლობას რაღაც დროის შევარდნაძის, ნაწილის, თავიდან არა. ბატონებო, დაიწყეთ თავიდან ეს უსამართლობა. საიდან დაიწყო, ხო? 91, 92 წლიდან. თუ კიდე ცოტა უკანაცდადით, არც აღარა პრობლემა კაცო. თუ საქმე მოითხოვს და თუ დაგჭირდათ, არც ეს არ გაგიჭირდება თქვენ, იმიტომ რომ არქივებში ყველაფერი გაქვთ კარგად. ამიტომ მე ძალიან მთხოვ მოსახლეობას, რომ ვინც საქართველოს ისტორიას იწყებს სააკაშვილით, ან სხვა და სხვათი და ასევე სამართლიანობის აღდგენას იწყებს, აი ან შუაში, ან ბოლოს წინაში, არ დაუჯეროთ ცემო კარგებო, ეგენი ყველა არიან ნეფსი და უნეფსი, უნებლიეთ საოკუპაციო ადმინისტრაციის წარმომადგენლები, მათ წისქვილზე ასხამენ წყალს. იმიტომ რომ სამართლიანობის აღდგენა, კანონიერების აღდგენა ქვეყანაში უნდა დაიწყოს შეფასებით. არა მარტო შეფასებით, შეფასებას უნდა მოყვეს შედეგი, თორე ესეთი შეფასება 2005 წელს გააკეთა პარლამენტმა ბჭყალებში, საოკუპაციო ადმინისტრაციის პარლამენტმა, სადაც მან აღიარა უზენაესი საბჭოს ლეგიტიმაცია, რომ ის მართლა ლეგიტიმური ყოფილა, მაგრამ დრო გაუვიდაო. ბატონო, დრო როდის გაუვიდა? დრო გადის მაშინ, როდესაც ის 5 წელიწადი ფუნქციონირებს. უფრო მეც იმას იგარ. ხო, როდესაც ის და მას არ შეუსრულებია წელიწადი იმ ფუნქციონირა, მერე თქვენ შეუწყვეტთ. კარგი, ამაში დაგეთახმებით და ცოტა აქეთ შემოვიხედოთ ახლა. ჩვენ ახლა დღეს თქვენ ყავთ საქართველოში აფხაზეთის ზენაესი საბჭო, რომელიც უკვე ლამის რამდენი წელია? 25 წელია. ხო, 25 წელიწადია არ ირჩევა და უგრძელდება და უგრძელდება უფლება მოსილება.
იმიტომ რომ დიახ, სწორია, მე კი არ ვიცი ხე სწორი არ არის. სწორია რამე თუ ის არის ლეგიტიმური ხელისუფლება, რომელიც იქნა არჩეული აფხაზეთის ტერიტორიაზე. მაგრამ ის აირჩია ვინ? საქართველოს უზენაესმა საბჭომ. გულისხმობ იმ კონსტიტუციით, რომელიც მაშინ იქნა მიღებული. აფხაზეთის უზენაეს საბჭო თქვენ არსად კანონში არ გიწერიათ. ის აირჩა იმ დროს, როდესაც არსებობდა საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო. ასე რომ, ჩემო კარგებო, რაღაც ორმაგი სტანდარტიც კი არ არის აქ. თუ აფხაზი უზენაეს საბჭო ლეგიტიმურია, უზენაესმა საბჭომ რა დააშავა? ის არ არის ლეგიტიმური თუ რა ხდება? ა? ასევე არ ლეგიტიმური აჭარის უზენაესი საბჭოც. მაშინაც იგივე წყვეტა იქ არ მომხდარა და იმის მიხედვით გრძელდება. ასევე უზენაესი საბჭოც ლეგიტიმურია. მაგრამ აქ არ შეიძლება კიდევ ერთხელ არ ვთქვათ. სათხარდ მართლა ეს უზენაესი საბჭოს დეპუტატებო ხალხო, არ აქ ხვენიათ? არ აქ ხვენიათ, როდესაც თქვენს მაგივრად ვიღაცა რო გამოდის იქ და ხან ოკუპანტს ეძახის, ხან ამას ეძახის, ხან ვიღაცა იქ გამოვა ევროპაში და ხან ხელისუფლებას თავის თავს ეძახის და მოკლედ 1000 ჯურის ავანტურისტებს რო გადაეცით ეს ტერიტორია, საქართველოს ტერიტორია საჯიჯგნად. თუ მარტო ის გიხარიათ რომ ერთ-ორ სიტყვას რო დაწერთ Facebook-ზე და მაგარი ბიჭები ხართ არა? აი რატო არაძლებს შეფასებას? რატო არაძლებს ნაძირლებს? ა რატო არეუბნებით ხალხს სიმართლეს? ჩვენ კი არ უნდა ვლაპარაკობდეთ ამას. უზენაეს საბჭოს გააჩნია თავისი იურიდიული კომიტეტი, თავისი ყველა კომიტეტი აქვს. და რომელს ასე ვთქვათ, როცა მოლა რამე დღესასწაული არამე, ყველა გამოჭიმულები ხართ და ტიტულებით ხართ, ასე ჩინმენლებით დავსებული. და როდესაც საქმეა, ხმას არიღებთ, თქვენ მომაცხონებულებო. კეთილი ინებეთ, თორე თქვენც კვენს გაგასამართლებთ ქართველიერი და არა მარტო ერი ისტორია. როგორც ბატონ ზვიად გამსახურდიამ აიმ შეხვედრაზე, ეგრეთ წოდებული სასამართლო რომ მოუწეს, მაშინ კარგად უთხრა ერთ-ერთ ხალბატონს, ხო? ჩხეიძეს, რომ ისტორია გაგასამართლებთო და ისტორია გაასამართლა უკვე. როგორც ბატონმა გიორგი ბრძანა, ჩვენ ყველა ვნახეთ, ვინ ვისთან ალიანსში იყო. ვინ იყო ბჭყალებში დემოკრატი, ვინ იყო პატრიოტი, ვინ იყო საქართველოს შეყვარებული, ვინ იყო ჩეკისტი, ნასეთკა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჯერ გერმა ყველაფერი იცის. იმიტომაა დღეს თქვენ არ დასეირნობთ ქუჩაში, არ გამოდიხართ, იმიტომ რომ ის ხმა, რომელიც მაშინ ქონდათ ესე, უკვე აღარ, იმიტომ რომ ისტორიამ ყველაფერი თავის ადგილას დააყენა. ამიტომ უზენაესი საბჭოს დეპუტატებო, თქვენს ვინც დარჩით გულისხმობთ, რომ ახლა მე არ გულისხმობ იმ ნასეთკებს, ვინც უკვე ხო, ვინც უკვე არიან და პენსიონერებიდან დაწყებული, უკვე აშკარად რომ გამოდიან და სამარცხინოდ, როგორ ენა, როგორ გიბრუნდება, როდესაც ზვიად გამსახურდიას, ან უზენაეს საბჭოს თავმჯდომარე იყავი, ან დეპუტატი იყავი, მერე გიბრუნდები, ან ვაშაძის გვერდში დგები, ან სააკაშვილი, როგორ არ გცხვენიათ, მე არ მესმის, ა? როგორ, როგორ, აი, ან სინდისი არ გაწუხებთ, ან ნამუსი. კაი, იყავი ჩეკისტი, მაგრამ ნუ თუ ამ ჩეკის სინდის ნამუსი არა გაკაცო? ა? ვის გვერდში იძახე და მე ვის გვერდში დგეხარ და იქ იურიდიულად ძალა ქონდა და აქ მისი ტაშის დამკვრელი ხარ. მეტი შენ მათ არაფერში არ ჭირდები. და ამის მაგალითი 9 ჯერ გამოგიყენეს, 9 ჯერ გადაგაგდეს. მაინც იქ მიძვრებით? ну я гуччия мати пункт ხო მაგრამ არ გინდათ ხალხის გვერდზე თქობა და რა რატო იცი? ო ხალხი ფულს არ იძლევა აჰა თუმცა იმ ხალხს თქვენ ბევრი ფული და დასტაცე სხვათა შორის რომ გროვდებოდა თანხები ბევრმა ისარგებლეთ ამით მაგრამ ეხლა ფულს არ გიხდიან ფულს სხვა გიხდით ამიტომ როდესაც ხვაზე იქნევ თიც და ეძახით პუჩის თობო ხო პირველ რიგში სარკეში ჩაიხედეთ და თქვენ ამხელა პუჩისტები ხარ თვითონ აი ეს თქვი, ჩემო კარგებო, თქვენ ბევრად უფრო დიდი დამნაშავეები ხართ, ვიდრე ის პუჩისტები. როგორც ბატონმა გიორგი ბრძანა, ვიცით ბატონო ის ტერიროა და ვინც არის, ჩვენივრად ვიცით. ყველა მიცის უკვე, ჩვენი თქმას არ ჭირდება. მაგრამ თქვენ მათ აправებთ. თქვენ მათ აძლევთ სიცოცხლის გახანძლივების დროს. სანამ ცოცხლები ხართ, სანამ ღმერთმა მოგცათ დრო, ეს ყველაფერი მოინანიოთ, ეს ყველაფერი
ხალხმა გაპატიოთ მერე. ამისთვის უნდა გადადგათ ნაბიჯები და იბრძოლოთ ქვეყნისთვის, თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის და ქართველიერისთვის. მადლობთ ყურადღებისთვის.